მოგესალმა ბიტკობე TV-ზე. ხუთი ყველაზე საშინელი ხანძარი მსოფლიოს ისტორიაში. მსოფლიოში 2017 წლის მონაცემებით ხუთი უდიდესი ხანძარია ცნობილი. მაშასე, სან-ფრანცისკო ცნობილია როგორც დიდი ხანძრის კერა. 1906 წლის 18 აპრილის მიწისძვრის შემდეგ მოსახლეობის ნაწილმა დაზღვევის მიზნით საკუთარ სახლებს ცეცხლი წაუკიდა. დაზიანებული წყლის სისტემის გამო ხანძრის დროული ჩაქრობა ვერ მოხერხდა, რასაც დაერთო სახანძრო სამსახურის უფროსის სიკვდილი და მეხანძრეთა ქაოსური მუშაობა. საერთო ჯამში ხელოვნური გზით გამოწვეულმა ხანძარმა 3000-მდე ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ხოლო 25000 სახლი მთლიანად დაიწვა. ტეხასი. 1947 წელს ფრანგულ სატვირთო გემზე გამოწვეული ხანძრის მიზეზი უდიერად დაგდებული სიგარეტი აღმოჩნდა. გემზე 2300 ტონა ანონიუმის გვარჯილა მთლიანად აფეთქდა. ხანძარი პორტში მდგომ სხვა გემებსაც მოედო. საერთო ჯამში დაიღუპა 600 ადამიანი და დაიწვა 1000-მდე შენობა. ახალი შოტლანდია. 1917 წელს ჰალიფაქსის ნავსადგურში ერთმანეთს ორი სატვირთო გემი შეეჯახა. ერთ-ერთ მათგანს ასაფეთქებელი ნივთიერებები ევროპაში სამხედრო მიზნით გადაჰქონდა. აფეთქებას დაერთო ცუნამიც, შეეწირა 2000 ადამიანი. ტოკიო, 1923 წელი. 1923 წელს ტოკიო ძლიერმა მიწისძვრამ შეძრა, რამაც ხანძრის გაჩენა გამოიწვია. ამ ყველაფერთან დაერთო ქარი, რომელსაც ცეცხლი შორ მანძილზე გადაჰქონდა. კონკრეტულ ერთ მონაკვეთზე 40000 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, საერთო მასშტაბი კი გაცილებით დიდი იყო. რომი. 74 წელს რომში ხუთდღიანი ხანძარი მძინარებდა. ერთ-ერთი ვერსიის მიხედვით ეს ფაქტი ქრისტიანთა დივერსიას მიეწერება. რომის 14 უბნიდან 10 მთლიანად გადაიწვა. ქვეყნებს მილიონობით დოლარი დასჭირდათ, რომ მიყენებული ზარალი სანაზღაურება, ინფრასტრუქტურის დახვეწა და მდგომარეობის გაუმჯობესება შეძლებოდათ. აღნიშნულმა ხანძრებმა ქვეყნის უდიდესი მორალური და ფინანსური დანაკარგი მოიტანა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტავოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ. Thank you.